დაბლიდან კანალიზაცია აქ ჩადიოდა, მაღლიდან წვიმა იქიდა, დაბლიდან ეს ასე რომ ყველას პრობლემა ეს არის, აქ ყველას დაუნტკიცებელია ბინები. კანალიზაცია არ მუშაობს. მოსახლეობამ შევაგროვეთ ფული და გავაკეთეთ კანალიზაცია. ეხლა გვეშველა ეს. ასია თუ ისეა ის საშინელი სუნი მაინც არ ადგა, მაგრამ ჭერის პრობლემა მაქვს, ჭერის საშინელებაა. მაშინ როდესაც ადამიანები სიცოცხლისთვის საშიშ, აბსოლუტურად უვარგის გარემოში ცხოვრობენ, ხელისუფლებამ ვაზიანში 6 კორპუსის მშენებლობაზე დაახლოებით 10 მილიონამდე ლარი გაფლანგა, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, მოიპარა. ამთახის მიზნობრივად გამოყენების შემთხვევაში ეს კორპუსები უკვე იქნებოდა დამთავრებული და ადამიანებს ამ გაუსაძლის მდგომარეობაში ყოფა არ მოუწევდა. უკვე ყველა კორპუსი არის ავარიული, ნაწილს არ აქვს სახურავი, ყველა კორპუსში საკანალიზაციო სისტემა არის მოშლილი, კედლები ინგრევა, გარდამე რაიონის განმავლობაში 12 მილიონი ლარიდან 3 მილიონ ლარს ხარჯავენ ხელფასებზე და არც ერთი თეთრი არ არის გამოყოფილი ავარიული კორპუსების გამაგრებაზე. ეს არის დაცინვა ადგილობრივი მოსახლეობის.